მოგესალმებით ეთერშია დასუტევი საინფორმაციო გამოშვება დღის მთავარ სიახლეებს მარიამ ელიავა გაგაცნობთ. რელიგიის საკითხთა სახელმწიფო სააგენტოს საქართველოს სამოციქულო მართლმადიდებელ წმინდა ეკლესიასა და მის მრევლს გიორგობის დღესასწაულს ულოცავს. რელიგიის საკითხთა სახელმწიფო სააგენტოს ცნობით დღეს საქართველოს მართლმადიდებელი ქრისტიანებისთვის ერთ-ერთი გამორჩეული წმინდანის საქართველოსთვის გამორჩეულად პატიოსაცემი წმინდა დიდმოწამე გიორგი კაბადოკიელის აღსრულების დღეა. წმინდანი მესამე საუკუნის მეორე ნახევარში კაბადოკიაში დაიბადა. იგი რომის იმპერატორის დიოკლეტიანეს მხედართმთავარი იყო. კერპთაყვანისმცემელმა დიოკლეტიანემ წმინდა გიორგის ქრისტეს უარყოფა მოსთხოვა. მრავალი ტანჯვა წამების მათ შორის ურმის თვალზე გაკვრის შემდეგ წმინდანს თავი მოკვეთეს. წმინდა გიორგი ქართველი ერის მფარველად მიიჩნევა. ნათქვამია ინფორმაციაში. ამერიკის შეერთებული შტატების წარმომადგენელთა პალატა მეგობარი აქტს მხარი დაუჭირა. კანონპროექტს სახელწოდებით საქართველოს ანგარიშ ვალდებულების გამძლეობისა და დამოუკიდებლობის შესაძლებლობების გაძლიერებისა და მობილიზაციის აქტი მხარი 349 კონგრესმენმა დაუჭირა, ხოლო მის წინააღმდეგ ხმა 42 მისცა. ახლა კანონპროექტი ამერიკის შეერთებული შტატების სენატმა უნდა დაამტკიცოს. კონგრესმენების განცხადებით მეგობარი აქტი ქართველი ხალხის მიმართ მხარდაჭერას გამოხატავს და სხვა საკითხთან ერთად ადამიანის უფლებების დარღვევებისთვისა და დემოკრატიისთვის ძირის გამოთხრისთვის საქართველოს ოფიციალური პირების წინააღმდეგ სანქციებს ითვალისწინებს. საქართველოში შვეიცარიის საელჩოში რუსეთის ინტერესების სექციის ხელმძღვანელმა თანამდებობა დატოვა. ამის შესახებ ინფორმაციას რუსეთის სახელმწიფო საინფორმაციო სააგენტო ტასი ავრცელებს. რუსეთის სახელმწიფო საინფორმაციო სააგენტოს ცნობით საქართველოში შვეიცარიის საელჩოში რუსეთის ინტერესების სექციის ხელმძღვანელმა დიმიტრი ტროფიმოვმა თანამდებობის დატოვების შესახებ სოციალურ ქსელში გამოაცხადა. ქართველების ქვეყანაში ჩემი მოგზაურობა დასრულდა, დაწერა მან Facebook-ზე. სააგენტო წერს, რომ რუსეთის საგარეო საქმეთა სამინისტროში მიმდინარე წლის თებერვალში განაცხადეს, რომ საქართველოში შვეიცარიის საელჩოში რუსეთის ინტერესების სექციის ხელმძღვანელის შეცვლას გეგმავდნენ და ტროფიმოვის გაწევა დაგეგმილი როტაციის ნაწილი იყო. ამავდროულად რუსეთის საგარეო უწყებაში აღნიშნეს, რომ ტროფიმოვის მიერ გაწეულ სამუშაოს მათ შორის რუსეთ-საქართველოს ურთიერთობების ნორმალიზების ხელშეწყობის მიზნით დადებითად აფასებდნენ. დიმიტრი ტროფიმოვი აღნიშნულ თანამდებობას 2021 წლის იანვრიდან იკავებდა. წინააღმდეგობის პლატფორმამ საქართველოს მეგობართა საერთაშორისო ჯგუფთან დისტანციური შეხვედრა გამართა, სადაც საქართველოს მეხუთე პრეზიდენტმა სალომე ზურაბიშვილმა და პლატფორმის წევრებმა ქვეყანაში არსებულ ვითარებასა და პოლიტიკურ კრიზისთან დაკავშირებით ისაუბრეს. ამის შესახებ ინფორმაციას სალომე ზურაბიშვილის პრესსამსახური ავრცელებს. ზურაბიშვილმა საქართველოს მეგობართა ჯგუფს წინააღმდეგობის პლატფორმის მონაწილეები წარუდგინა და მისი მიზნები და მუშაობის ფორმატი გააცნო. დისტანციურ შეხვედრას ესწრებოდნენ ევროპარლამენტარები, ევროპის ქვეყნების ეროვნული პარლამენტების წარმომადგენლები, ამერიკის შეერთებული შტატების კონგრესისა და საერთაშორისო ორგანიზაციის წარმომადგენელი. ეს პლატფორმა უკვე სხვებთან ერთადაც მუშაობს პროტესტის მონაწილეებთან, არასამთავრობო ორგანიზაციებთან, კულტურის ორგანიზაციებთან ერთად ვგეგმავთ 26 მაისს და ჩვენ ასევე მოვიწვიეთ ჩვენი მეგობრები 26 მაისზე, რომ ქართველ ხალხთან ერთად თვითონ გამოხატონ სოლიდარობა, ნათქვამია განცხადებაში. ჩვენ უნდა გადავიდეთ ორგანიზებულ პროტესტზე. ამის შესახებ მოძრაობის სოციალური დემოკრატიისთვის წევრმა ვახუშტი მენაბდემ პალიტრანიუსის გადაცემაში რეზიუმე განაცხადა. როგორც მან ქვეყანაში მიმდინარე პროტესტზე საუბრისას განაცხადა, ორგანიზებული პროტესტი არ ნიშნავს მასში ყბადაღებული ლიდერების მონაწილეობას. მისივე თქმით, პროტესტი არსად წასულა და საჭიროა მდგრადობა შეინარჩუნოს. დეკემბრის დასაწყისში სხვა ეტაპზე ვიყავით. ეს იყო ინდივიდუალური პროცესი, მაგრამ რადგან იყო აფექტი, ის დიდხანს ვერ გაგრძელდებოდა. ახლა ჩვენ უნდა გადავიდეთ ორგანიზებულ პროტესტზე. ეს არ ნიშნავს იმას, რომ ვლაპარაკობ ყბადაღებულ ლიდერებზე, პირიქით ეს უნდა იყოს ჰორიზონტალური, ჯგუფის შიგნით ჰორიზონტალური, ჩვენ უნდა შევინარჩუნოთ მდგრადობა. პროტესტი არსად წასულა, უბრალოდ შეუძლებელია 5 თვის განმავლობაში ადამიანები ქუჩაში იდგნენ. ის ხალხი, ვინც ამას არ აკეთებს, არ ნიშნავს იმას, რომ გაბრაზებულები არ არიან, უბრალოდ სუბიექტური მიზეზები აქვთ. როცა საჭირო გახდება ხალხი აუცილებლად გამოვა, განაცხადა ვახუშტი მენაბდემ. საზოგადოების სხვადასხვა სფეროს წარმომადგენლებისგან 26 მაისის საორგანიზაციო კომიტეტი შეიქმნება. ამის შესახებ ინფორმაციას საქართველოს მეხუთე პრეზიდენტი სალომე ზურაბიშვილი სოციალურ ქსელში ავრცელებს. როგორც ზურაბიშვილი Facebook-ზე წერს, 26 მაისის საორგანიზაციო კომიტეტში საზოგადოებრივი მოძრაობის წევრები, საჯარო მოხელეები, კულტურისა და ბიზნესის სფეროს წარმომადგენლები და პოლიტიკოსები იქნებიან წარმოდგენილი. თუ ევროკავშირი შეინარჩუნებს საქართველოს კანდიდატის სტატუსს, საჯაროდ დააყენებს ხელისუფლების ლეგიტიმაციის საკითხს და პირობად დაასახელოს რეალურ დემოკრატიულ რეფორმებს, პოლიტიკური პატიმრების გათავისუფლებასა და ახალი თავისუფალი არჩევნების ჩატარებას, ის შეძლებს ზეწოლა მოახდინოს რეჟიმზე ისე, რომ არ დააზიანოს საქართველოს ევროპული პერსპექტივა. ამის შესახებ გახარია საქართველოსთვის ლიდერმა გიორგი გახარიამ განაცხადა. როგორც გახარიამ აღნიშნა, მიუხედავად ანტიევროპული პროპაგანდისა, საქართველოს მოსახლეობის უმრავლესობა ევროკავშირთან ინტეგრაციას აღიქვამს როგორც ეროვნულ მისწრაფებას.
რომელიც აერთიანებს საზოგადოების ყველაფენას. ქართული ოცნება სრულად ითვისებს ორბანის ანტიდემოკრატიულ მეთოდებსა და ნარატივებს, ხოლო პარალელურად ინარჩუნებს მხოლოდ ფორმალურ ფასადურ ურთიერთობას დასავლეთთან, რათა საერთაშორისო ასპარეზზე კვლავ ევროპულ ძალად წარმოჩინდეს. ეს ორმაგი სტრატეგია შიდა და გარე აუდიტორიების მიზანმიმართულად შეცდომაში შეყვანას ემსახურება. განაცხადა გახარია. მან ინტერვიუში ასევე ისაუბრა რუსეთ-უკრაინის ომთან დაკავშირებით და აღნიშნა, რომ ქართული ოცნების მხრიდან არ იკვეთება არანაირი რეალური ინტერესი უკრაინის ომის სამართლიანი დასრულების მიმართ. სტრატეგია აღმაშენებლის ლიდერ გიორგი ვაშაძის განცხადებით ამერიკის შეერთებული შტატების კონგრესმა ერთხმად მიიღო საქართველოს მეგობარი აქტი, რაც არის ერთიანი, მტკიცე გზავნილი მსოფლიოს ყველაზე ძლიერი დემოკრატიისგან. როგორც ვაშაძე Facebook-ზე წერს, ეს არის ქართველი ხალხის წინააღმდეგობის საერთაშორისო აღიარება. ამერიკამ მხარი დაუჭირა ქართველ ხალხს და არა ივანიშვილს. ყველა, ვინც დღეს ან ხვალ ასოცირდება ოცნებასთან, გაიზიარებს მის სპეცს. ახლა ამ მხარდაჭერას უნდა მივცეთ გაგრძელება საქართველოში, უნდა ვიქცეთ ერთ მუშტად შეკრულ ერად, რათა ეს წარმატება საერთო დიდ გამარჯვებად გადაიქცეს. ბრძოლა ჯერ არ დასრულებულა, ყველაზე მთავარი წინ არის, წერს გიორგი ვაშაძე სოციალურ ქსელში. მეგობარი აქტის კენჭისყრამ კიდევ ერთხელ დაადასტურა, რომ ქართველ ხალხს საქართველოს დემოკრატიულ მომავალს მტკიცე ორპარტიული მხარდაჭერა აქვს შეერთებულ შტატებში. ამის შესახებ კოალიცია ცვლილებისთვის განცხადებაშია ნათქვამი. როგორც განცხადებაშია აღნიშნული აქტის მხარდაჭერა ცხადყოფს, რომ ივანიშვილისა და მისი რეჟიმის წარმომადგენლების რიტორიკა, თითქოს ჩვენი საერთაშორისო პარტნიორები შეიძლება საქართველოში მიმდინარე ანტიდემოკრატიულ პროცესს შეეგუონ და უზურპატორი ეგრეთ წოდებული ხელისუფლების ლეგიტიმაცია აღიარონ ქართველი ხალხის შეცდომაში შეყვანისთვის გამიზნული პროპაგანდაა. ახალციხეში კერძო ბაგაბაღში 2 წლის ბავშვი გარდაიცვალა. ინტერპრეს ნიუს შინაგან საქმეთა სამინისტროში განუცხადეს, რომ ახალციხეში მდებარე კერძო ბაგაბაღში 2 წლის ბავშვის გარდაცვალებასთან დაკავშირებით გამოძიება სისხლის სამართლის კოდექსის 116 მუხლით დაიწყო, რაც გაუფრთხილებლობით სიცოცხლის მოსპობას გულისხმობს. ჯერჯერობით უცნობია რა გახდა გარდაცვალების მიზეზი. ბიზნესმენმა დავით ხიდაშელმა რიყის დოქები გაყიდა. საჯარო რეესტრის ამონაწერის მიხედვით მისი მფლობელია შპს რიყი დომ. როგორც VPN-ი წერს, სამეწარმეო რეესტრიდან ჩანს, რომ რიყი დომ 2025 წლის მარტში დარეგისტრირდა. კომპანიის 100%-იანი წილის მფლობელია შეზღუდული პასუხისმგებლობის საზოგადოება NGB, ხოლო დირექტორია მიხეილ ტყეშელაშვილი. თავის მხრივ შპს NGB-ს მესაკუთრე და დირექტორი თორნიკე კოპალიანია. უძრავი ქონების რეესტრის მიხედვით ახალმა მესაკუთრემ მისი ღირებულება განვადების წესით უნდა დაფაროს. მყიდველს უფლება არ აქვს გამყიდველის თანხმობის გარეშე ნასყიდობის საფასურის გადახდამდე იპოთეკით დატვირთოს ნასყიდობის საგანი. აღნიშნულია ხელშეკრულებაში. ახლა კი გაგაცნობთ უცხოეთის სიახლეებს. გერმანელი კანონმდებლები დღეს ქვეყნის ახალ კანცლერს აირჩევენ, რომელიც დიდი ალბათობით ფრიდრიხ მერცი გახდება. მედიის ინფორმაციით მერცმა კანცლერის თანამდებობაზე დასანიშნად გერმანიის პარლამენტის 630 ადგილიან ქვედა პალატაში ბუნდესტაგში 316 ხმა უნდა მიიღოს. დოიჩე ველეს ინფორმაციით კენჭისყრის შემდეგ მერცი ბელვიუს სასახლეში პრეზიდენტ ფრანკ ვალტერ შტაინმაიერის ოფიციალურ რეზიდენციაში გაიმართება, სადაც თანამდებობაზე დანიშნვის დოკუმენტებს მიიღებს, შემდეგ კი ბუნდესტაგში დაბრუნდება ფიცის დასადებად. ამის შემდეგ მერცი და მისი გუნდი მთავრობის პირველ ხდომას გამართავენ. ჰამასი ისრაელთან ცეცხლის შეწყვეტის შესახებ მოლაპარაკებებით აღარ არის დაინტერესებული მას შემდეგ, რაც პრემიერ-მინისტრმა ბენიამინ ნეთანიაჰუმ ღაზაში ახალი შეტევის გეგმის შესახებ განაცხადა. ამის შესახებ ჰამასის ოფიციალურმა პირმა ბასემ ნაიმმა მედიასთან საუბრისას განაცხადა. აზრი არ აქვს მოლაპარაკებებში ჩართვას ან ცეცხლის შეწყვეტის შესახებ ახალი წინადადებების განხილვას, სანამ ღაზა სექტორში შიმშილისა და განადგურების ომი გრძელდება, განაცხადა ნაიმმა. მან საერთაშორისო საზოგადოებას მოუწოდა ზეწოლა მოახდინონ ნეთანიაჰუს მთავრობაზე, რათა ღაზაში შიმშილის, წყურვილისა და მკვლელობების დანაშაულები დაასრულოს. რუსეთის მიერ ხარკოვზე განხორციელებული თავდასხმის შედეგად ქალაქის უდიდეს ბარაბაშოვოს ბაზარში ხანძარი გაჩნდა. დაზიანდა საცხოვრებელი შენობები და ავტომობილები, დაშავდა 11 ადამიანი. ინფორმაციას უკრაინული მედია ხარკოვის საოლქო სამხედრო ადმინისტრაციის ხელმძღვანელზე ოლეგ სინეგუბოვზე დაყრდნობით ავრცელებს. მტერმა ქალაქის 4 რაიონს გერან 2 ტიპის 20 უპილოტო საფრენი აპარატით შეუტია. ქალაქის უდიდეს ბაზარში ხანძარი გაჩნდა, წერს სინეგუბოვი ტელეგრამ არხზე. რუსეთის საჰაერო თავდაცვის ძალებმა ქვეყნის რეგიონების თავზე 105 უკრაინული დრონი გაანადგურეს. ინფორმაციას რუსული მედია ქვეყნის თავდაცვის სამინისტროზე დაყრდნობით ავრცელებს. უწყების განმარტებით 32 დრონი ბრიანსკის ოლქის ტერიტორიაზე ჩამოაგდეს, 22 ვორონეჟის ოლქის ტერიტორიაზე, 19 მოსკოვის ოლქის ტერიტორიაზე, 10 უპილოტო საფრენი აპარატი პენზას ოლქის ტერიტორიაზე გაანადგურეს, 9 კალუგის ოლქის ტერიტორიაზე, 6 ბელგოროდის ოლქში, 2 უპილოტო საფრენი აპარატი ლიპეცკისა და სამარის ოლქების ტერიტორიაზე და თითო უპილოტო საფრენი აპარატი ვლადიმირის, კურსკისა და როსტოვის ოლქების ტერიტორიებზე. ასეთი იყო მიმდინარე სიახლეები მომავალ შეხვედრამდე.